PMG. სათამაშო ბიზნეს და საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადადიან. ამ მიზნით სათამაშო ბიზნესის ასოციაციასა და საქსთა შორის დღეს მემორანდუმი გაფორმდა. მხარეები განმარტავენ, რომ ეს დოკუმენტი დაინტერესებული მხარეებისთვის საჭირო სტატისტიკური ინფორმაციის დროულ მიწოდება შეუწყობს ხელს. უფრო დეტალურად რა ინფორმაციას ვერ იღებ და აქამდე საქსტატი და ახლა შეაგროვებს ან განაახლებს, ამის შესახებ სალომე მეცხვარიშვილი საუბრებს. სალომე, შუადღე. მოგესალმებით. შუადღე მშვიდობის. სათამაშო ინდუსტრიის შემოსავალი 10-ჯერ 15-ჯერ ნაკლებია რიცხვებზე, რასაც ჩვენი ოპონენტები აჟღერებენ. ასეთია სათამაშო ბიზნესის ასოციაციის დამოკიდებულება მათი შემოსავლების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით. როგორც ასოციაციის თავმჯდომარე ზურაბ ბერუაშვილი ამბობს, იმის გამო, რომ საქართველოს სათამაშო ბიზნესის ინდუსტრია ტექნოლოგიურად განვითარდა, სტატისტიკის წარმოება მოძოლებული მეთოდოლოგიით ხდება, რაც ბიზნესის შესახებ სწორი ინფორმაციის გავრცელებას უშლის ხელს. სწორედ ეს გახდა მიზეზი, რომ სათამაშო ბიზნეს ასოციაციამ საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურთან გააფორმა მემორანდუმი. მხარეები ამბობენ, რომ ეს ხელს შეუწყობს საზოგადოებაში სათამაშო ბიზნესის შემოსავლებისა და ბიუჯეტში გადახდილი თანხების შესახებ სწორი აზრის შექმნას. აპელირებდნენ ხშირად ამ ციფრებზე, რომ ბიზნესის შემოსავალი იყო მითონ წლის მანძილზე 6 მილიარდი. თქვენ წარმოიდგინეთ, 6-ზეც იყო საუბარი, ერთობლივი შემოსავალი მერყეობს დაახლოებით 700 მილიონი და 800 მილიონამდე, მაგრამ განაწილებული მოგება, ანუ ეს ის ციფრია, რომელსაც ქვია გროს რეზულტატი, ანუ შედეგი. ანუ ეს არ არის ნეტ შედეგი, მას უნდა გამოვაკელდეს შესაბამისი ხარჯები, რომელიც ძალიან მაღალია ბიზნესისთვის, და საუბარია სადღაცა წლის მანძილზე 100-150 მილიონ დოლარ განაწილებულ მოგებაზე, საიდანაც ბიზნესმა ბიუჯეტში რეალურად გადაიხადა არსებული ციფრები, დადასტურებული ციფრები 350 მილიონი დოლარი. აღნიშნული დარგი ხასიათდება გარკვეული თავისებურებებით, ამასთან მაჩვენებლებს ახასიათებს გარკვეული სპეციფიკურობა. შესაბამისად, მხარეები თავხდებით, რომ მოვაწყობთ ერთობლივ თემატურ სამუშაო შეხვედრებს, სადაც განხილული იქნება მეთოდოლოგიური საკითხები. შესაბამისად, ეს ყველაფერი უზრუნველყოფს აღნიშნული დარგის კომპანიების მხრიდან ოფიციალური სტატისტიკის წარმოებისთვის საჭირო ინფორმაციის შეგროვებას. რაც შეეხება სათამაშო ბიზნესისთვის 2017 წლიდან გაზრდულ გადასახადებს, რომლის მიხედვითაც გაიზარდა მოსაკრებლები როგორც სამორინეების, ასევე ონლაინ თამაშების შემთხვევაში, სათამაშო ბიზნესის ასოციაციის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ბიზნესმა თავის დროზე ახალ რეგულაციებზე მორგება ვერ მოასწრო. ზურაბ ბერუაშვილის ინფორმაციით, სახელმწიფო ბიუჯეტში სექტორის მიერ გადახდილი თანხები 9 მილიარდს მაინც შეადგენს. გადასახადის ზრდას ბიზნესი არასოდეს არ მიესალმება ბოლომდე, ის თუ ხორციელდება ისეთ პერიოდში და თან ისეთ მოკლე დროში, როდესაც ბიზნესი ვერ ასწრებს რეალურად ადმინისტრირების ან ღონისძიებებისთვის მომზადებას. რეალურად ეგ მოხდა რა. 2017 წლის მონაცემები დაახლოებით 320 მილიონიდან 350 მილიონამდე გადახდილი გადასახადები, ანუ თითქმის სრული ფისკალი ბიზნესიდან, რაც მიიღო ბიუჯეტმა სახელმწიფომ. მაგრამ ეს არ გახლავს სრული ციფრი, იმდენად რამდენადაც ჩვენი წარმოდგენით, იმდენად რამდენადაც ეს არის მარტო სუფთა ციფრი ლიცენზირებული ოპერატორების მხრიდან გენერირებული გადასახადების შესახებ. ასევე მინდა იცოდეთ, რომ ბიზნესში არსებობენ არალიცენზირებული, მაგრამ ამ ბიზნესთან პირდაპირ დაკავშირებული კომპანიები, რომლების ხვედრითი წილის გადასახადებში ასევე საკმაოდ მაღალია. როგორც ჩანს, სათამაშო ბიზნეს შენიშნები აქვს დაგეგმილ რეგულაციებთან დაკავშირებითაც, რომლის მიხედვით სამორინებსა და კაზინოებში შემცვლელთა ასაკი 18-დან 21 წლამდე უნდა გაიზარდოს, ასევე შესაძლოა აიკრძალოს რეკლამირება ამ სფეროსი და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს გარკვეული შენიშნები აქვს, დღეს სათამაშო ბიზნესის ასოციაცია დეტალების კომენტირებისგან თავს იკავებს. საკუთარი დამოკიდებულება აქვს ამ საკითხზე ბიზნეს ომბუდსმენის აპარატსაც, როგორც რამდენიმე წუთის წინ ელენემ აღნიშნა, ბიზნეს ომბუდსმენის მოადგილე ამბობს, რომ სახელმწიფო უწყებები ყურადღებით უნდა მოეკიდონ რეგულაციებს, რომლებსაც ისეთი მსხვილ ბიზნეს უწესებენ, როგორიც სათამაშო ბიზნესია, რადგან სექტორს სახელმწიფო ბიუჯეტში საკმაოდ დიდი თანხები შეაქვს.
ინდუსტრია ისეთი ტემპებით განვითარდა, რომ ეს პრინციპში მოთხოვნა რეგულაციებთან მიმართებაში პერიოდულად სიახლის, ეს ბიზნესისთვისაც კარგია, ქვეყნისთვისაც კარგია და საზოგადოებისთვისაც კარგია. რაც შეეხება დეტალებს, ჯერჯერობით დეტალებზე არც ბიზნესი და არც რეგულატორი საბოლოოდ არ არის შეთანხმებული, ამ პროექტთან მიმართებაში ბიზნეს არ აქვს აიმე სერიოზული კონფრონტაცია. უბრალოდ საუბარია მეთოდებზე, ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა. კარგია საქმეს ძალიან დიდი ოდენობის ადამიანებს და ცალკე არის კიდე აღსანიშნავი ის ფისკალური შედეგები, რომელსაც ზარგი ხდის ბიუჯეტში, როგორც სახელმწიფო ბიუჯეტში, აგრეთვე ადგილობრივ ბიუჯეტებში. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფო სტრუქტურებმა განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამოიჩინონ ამ დარგთან ურთიერთობისას, როდესაც საუბარი არის ამ დარგის რეგულირების გამკაცრებაზე, ვინაიდან ეს არის დარგი, რომელიც საქართველოს ჭირდება. 2017 წლის მონაცემებით სათამაშო ბიზნესის მოსაკრებელმა 119 მილიონ 600 000 ლარამდე შეადგინა. 2016 წელს კი, ანუ მოსაკრებლების გაზრდამდე, ეს მაჩვენებელი 73 მილიონი იყო. რაც შეეხება ბოლო მონაცემებს, იანვარ-მაისში, ანუ 5 თვეში, სათამაშო ბიზნესიდან ბიუჯეტში გადახდილმა მოსაკრებლის თანხამ 37 მილიონი ლარი შეადგინა. მადლობა, სალომე ცხვარიშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.